ბერლინალეს ევროპული კინოს ბაზრობაზე ქართველი რეჟისორის გიორგი ოვაშვილის ახალი სრულმეტრაჟიანი ფილმის „მთვარე მამაა ჩემი“ კინოჩვენება გაიმართება. ევროპული კინოპროდუქციის ნახვის შესაძლებლობა მსოფლიო კინოინდუსტრიის წარმომადგენლებს ექნებათ. კინოცენტრი ევროპული კინოს ბაზრობაზე წელსაც ტრადიციულად საქართველოს ეროვნული პავილიონით არის წარმოდგენილი. ვიზიტის ფარგლებში დელეგაცია შეხვედრებს მასშტაბური საერთაშორისო ფესტივალების წარმომადგენლებთან მართავს, ასევე გაფორმდა თანამშრომლობის მემორანდუმი აზერბაიჯანის კინოს სააგენტოსთან. We've been collaborating. ჩვენ წლებია ვთანამშრომლობთ ქართული ანიმაციის პროფესიონალებთან. საქართველოს აქვს ანიმაციის დიდი ისტორია და ჰყავს ძალიან ნიჭიერი პროფესიონალები, რომლებიც ყოველ წელს არიან წარმოდგენილი ანისის ფესტივალზე. მათი დასწრება ფესტივალზე და ურთიერთობა მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნის წარმომადგენლებთან მნიშვნელოვანია დარგის განვითარებისთვის და მომავალში არაერთი საინტერესო ერთობლივი პროექტის განსახორციელებლად. Signing the ქართულ მეგობრებთან თანამშრომლობის მემორანდუმის გაფორმება ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯია, რისთვისაც ბოლო რამდენიმე თვე აქტიურად ვემზადებოდით. ვფიქრობთ, რომ ეს იქნება რეალური სამუშაო შეთანხმება და საწყისი ეტაპი ერთობლივი პროექტების და კოპროდუქციის განსახორციელებლად. ეროვნული კინოცენტრი წარმოდგენილია ტრადიციულად ეროვნული პავილიონით ბერლინის 76 კინოფესტივალის ფარგლებში გამართულ კინობაზრობაზე. დაგეგმილია 60-ზე მეტი შეხვედრა ისეთ მნიშვნელოვან კინოფესტივალებთან, როგორიც არის ლოკარნოს, კარლოვი ვარის, შანხაის და ანისის ფესტივალებთან. ასევე ჩვენს პროდიუსერებს ეძლევათ შესაძლებლობა შეხვდნენ ევროპელ კოპროდიუსერებს და გააცნონ თავიანთი პროექტები.